Ეროვნული ბიბლიოთეკა დღიდან საავტორო უფლებათა ასოციაციასთან ითანამშრომლობს ორ მხარეს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს მოეწერა ხელი, რაც საქართველოში საავტორო უფლებების დაცვის თვალსაზრისით არსებულ პრობლემებს უკეთ მოაგვარებს. მემორანდუმის ფარგლებში ეროვნულ ბიბლიოთეკაში ასოციაციისა და ბიბლიოთეკის ერთობლივი ორგანიზებით კონფერენციები, სემინარები და დისკუსიები გაიმართება. Ჩვენ გვაქვს უამრავი პროექტი, რომელიც გსურს რომ ერთობლივად განახორციელოთ და საავტორო უფლებების დაცვა, რომელიც საქართველოში დღესდღეობით აქტიურად მიმდინარეობს, ამაში ეროვნული ბიბლიოთეკაც ჩაერთოს და საბოლოო ჯამში ავტორებზე საისახოს პოზიტიურად. ეროვნული ბიბლიოთეკა, რომელიც არის ყველაზე დიდი ციხესაცავი, ასევე მას გააჩნია ვთქვათ ყველაზე დიდი ელექტრონული ბაზა, რომელიც ყველა შემთხვევაში მოიცავს მკაცრ კონტროლს ვთქვათ საავტორო უფლებების თვალსაზრისით. შესაბამისად ჩვენ გვინდა პირველ რიგში ამ კუთხით გადავდგეთ ნამიჯები, შემდეგ ჩვენ ვცდილობთ რომ ვთქვათ გავაკეთოთ ერთობლივი ღონისძიებები, კონფერენციები, ასევე გამოცემებიც კი, რომელიც მიეძღვნება საავტორო უფლებების საკითხს.